უგზოობა, უწყლობა და უგაზობა ეს ის სოციალური პრობლემებია, რომლის მოგვარებასაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ბოხვაურის მოსახლეობა წლები აითხოვს. მათი თქმით, პრობლემების მოუგვარებლობის მიზეზი მხოლოდ ის არის, რომ სოფლის ხელმძღვანელობა ბოხვაურის მეოთხე და მეხუთე უბნის მოსახლეობას ოპოზიციურად განწყობილად მიიჩნევს. სოფლის რწმუნებული მეცხრე ერთთან საუბრისგან თავს იკავებს. შემოიყვანეს მძიმე ტექნიკა და ხედავთ უკვე ეს კომუნისტების დროინდელი ასფალტი რაც იყო დარჩენილი ისიც გაფუჭდა. Და მთელი ქუჩიდან შუა მონაკვეთი გააკეთეს გუში. ვეკითხებით სოფლის რწმუნებულს, რატომ კეთდება მანდამაინც შუა მონაკვეთი და არ იწყება ან თავიდან ან ბოლოდან. ამაზე პასუხს არ გვცემს. ჩვენი დაჟინებით თხოვნით, რომ განახეთ პროექტი რა ხდება, როგორ, რანაირად, არავითარი პროექტი არ გვაქვს. გითხრათ სიმართლეო, არ გვაქვს პროექტი და ესეო დავალებულიო. 400 მეტრი გვაქვს დავალებული და აქედან აქამდეო. ზოგიერთების თხილის ბაღები ბოლომდე შეწამლეს. ჩვენთან თხილის ბაღში თქواس აგერ კაცო ასე ისე წესად რომ არ თქვანო რომ არ მოვიდაო. ასე მიასხურენ ცოტა სახლის წინ, სახლის კედლებზე და არის საშინელი მდგომარეობა. უკმაყოფილობა ვარ. მაგ ამთავრობის მიმართ, სწორი ახალ განავე მიიყოს ეს თავრობა და გაგვიკეთოს ამთავრობა. მაგაზე პრობლემა არ გვაქვს ჩვენ. ჩვენ გვაქვს ამის პრობლემა რომ არ კეთდება და ამიტომ ამოვიღეთ ხმა, თორე რამნიშვნელობა აქვს, ვინც გააკეთებს და ვინც ხალხისკენ იქნება და დახმარებას გაუწევს, ის იქნება ჩვენთვის, ხო?